მოგესალმებით, მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ ყველანი ძალიან კარგად ხართ. დღეს უნდა ვისაუბროთ ერთ ძალიან საინტერესო თემაზე, რომელსაც მხატვრული ლიტერატურის სიყვარული ჰქვია. ანუ, როგორ შევიყვარო წიგნების კითხვა, როგორ დავუმეგობრდე მხატვრულ ლიტერატურას. ვფიქრობ, ეს ის თემაა, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს, რადგან ასე თუ ისე ჩვენი პირადი გამოცდილება გვაქვს წიგნებთან ურთიერთობის შესახებ და მინდა რამდენიმე რჩევა მოგცეთ, რაც დაგეხმარებათ, რომ წიგნების კითხვის პროცესი უფრო საინტერესო და უფრო სასიამოვნო იყოს თქვენ. Პირველი რამ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენი დამოკიდებულება მხატვრული ლიტერატურისადმი შეიცვალოს და წიგნები არ ასოცირდებოდეს ჩვენთვის სასჯელთან ან ვალდებულებასთან, არის ის, რომ უბრალოდ არჩიო ის წიგნი, რომლის სათაური მოგეწონა აღწერა, რომელიც წაიკითხე და უბრალოდ დაიწყო ამ წიგნის კითხვა ისე, რომ არავის არ კითხო აზრი, არც რჩევა, არც რეკომენდაცია იკითხო ამ ნაწარმოებთან დაკავშირებით, რადგან თითოეულ ადამიანს აქვს განსხვავებული გემოვნება, განსხვავებული ცხოვრების სტილი, განსხვავებული შეხედულება და რა თქმა უნდა, ნაწარმოები, რომელიც შეიძლება მოსაწონი იყოს თქვენთვის, შეიძლება საერთოდ არ მოსწონდეთ სხვა ადამიანებს, ამიტომ მათი აზრი თქვენზე ზეგავლენა სამხრივ ნამდვილად არ უნდა ახდენდეს. მხატვრული ლიტერატურა არის ძალიან ძალიან მდიდარი ჟანრით, სიუჟეტით, პერსონაჟებით, ისტორიებით, ამიტომ უბრალოდ უნდა მოძებნოთ ის ამბავი, რაზეც თქვენ სიამონებით წაიკითხავდეთ ნაწარმოებს და წაიკითხოთ ეს ისე, რომ ვიღაცის აზრმა თქვენზე დიდი ზეგავლენა არ მოახდინოს. როდესაც ასე კითხულობ წიგნს, შენი სურვილით არჩეულ ნაწარმოებს, იმ ნაწარმოებს, რომელმაც ძალიან მიგიზიდა და სული გაქვს გაიგო რა ხდება ამ წიგნში, გაცილებით უფრო სასიამოვნოა კითხვის პროცესი და გაცილებით უფრო მეტრამეს იგებ ამ ნაწარმოებისგან. ამიტომ პირველი, რაც ყველაზე მთავარია, როდესაც საქმე წიგნის კითხვის სიყვარულს ეხება, არის ის, რომ არჩიო ნაწარმოები, რომელიც მოგწონს და უბრალოდ წაიკითხო. მნიშვნელობა არ აქვს ეს წიგნი ხალხის უმეტეს ნაწილს მოსწონს თუ არ მოსწონს, ვის რა ემოციები აქვს ამ ნაწარმოებთან, ვის რამდენად მოეწონა ან არ მოეწონა. წიგნები ყოველთვის გვანან მეგობრებს, როდესაც ჩვენ ვიღაცასთან მეგობრობთ, რა თქმა უნდა, მას ხელს არ უკრავთ იმის გამო, რომ ის ვიღაცას არ მოსწონს, არ მოსწონთ მისი ვარცხნილობა, ჩაცმულობა და ასე შემდეგ, რადგან ჩვენ ჩვენი მეგობრები გვიყვარს და ამ დროს ნაკლებად მნიშვნელოვანია საზოგადოების დიდი თუ მცირე ნაწილი მასზე რას ფიქრობს. აი, ასე არის წიგნებთან მიმართებაშიც, ამიტომ თუ რაიმე წიგნი მოგწონთ, თუ რომელიმე წიგნის მიმართ განსაკუთრებული ემოცია გაგიჩნდათ, წაიკითხეთ ეს წიგნი მიუხედავად უამრავი აზრისა. აი, ამ დროს უკვე საერთოდ სხვა დამოკიდებულება გექნებათ ნაწარმოების მიმართ. და არც არის საჭირო, რომ ყველას მოსწონდეს ის წიგნი, რომელსაც აირჩევთ. მთავარია, რომ თქვენ მოგწონდეთ, თქვენ ხედავდეთ ამ წიგნში რაღაც ისეც, რაც თქვენთვის არის კონკრეტულად შექმნილი და საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა, ვინ რას ფიქრობს. ძალიან ხშირად წიგნების კითხვა არ მოგწონს, იმიტომ რომ გვახსენდება ის რაღაც ბავშვობაში გამოვლილი ტრავმები, რაც გვაკავშირებდა მეცადინეობასთან, წიგნების კითხვასთან, თუნდაც მხატვრულ ლიტერატურასთან. ძალიან ბევრი ადამიანისგან მსმენია, რომ აი ბავშვობაში დედა მაიძულებდა, რომ წიგნები მეკითხა, მე საერთოდ არ მინდოდა და ამიტომ წიგნის კითხვა შემძულდა. ეს ძალიან ხშირი პრობლემა არის. ჩემ ცხოვრებაში ყოფილა რაღაც მსგავსი მომენტები, როდესაც საერთოდ არ მქონია სურვილი, რომ ნაწარმოები წამეკითხა, მაგრამ დედა ჩემს ძალა დაუტანებია და უთქვამს, რომ აი ახლა ეს უნდა აუცილებლად წაიკითხო, იმიტომ რომ ამ ასაკში წაკითხული აუცილებლად უნდა გქონდეს და სიმართლე რომ გითხრათ, არის რამდენიმე ისეთი ნაწარმოები, რომელსაც ეხლაც რო ვუყურებ, უბრალოდ არ მინდა საერთოდ რომ მივუახლოდე. და ეს ნორმალურია, რადგან ადამიანები ვართ ძალიან გრძნობიარე არსებები, რაღაც კონკრეტული გამოცდილების შედეგად ჩვენ გვიყალიბდება ჩვენი დამოკიდებულება. ამიტომ ამის გამო თქვენ თავს ნუ გაუწყრებით და ნუ იფიქრებთ, რომ ასეთი რამ მხოლოდ თქვენ გემართებათ და სხვას არავის, ეს არის ძალიან ხშირი პრობლემა. უბრალოდ, როდესაც წიგნებს შეხედავთ, როდესაც მხატვრულ ნაწარმოებზე დაიწყებთ ფიქრს იმის შესახებ, რომ ახლა წიგნი უნდა წაიკითხოთ, გაიხსენეთ, რომ ძალას არავინ არ გატანთ, ეს არის თქვენი თავისუფალი არჩევანი, გინდათ წაიკითხავთ და გინდათ არ წაიკითხავთ, საერთოდ ახლოსაც არ მიხვალთ წიგნთან, რადგან ეს არის ის აქტივობა, რომელიც თქვენი სურვილიდან გამომდინარეობს და ნამდვილად ვერავინ უკვე ძალას ვერ დაგატანთ. ასე რომ ვფიქრობ, აი ასეთი დამოკიდებულებით ბევრად უფრო მარტივი გახდება მხატვრულ ლიტერატურაში მოგზაურობის სურვილის გაჩენა და შეყარება ზოგადად აი ამ აქტივობის. რაც შეეხება მეორე მიზეს, ეს არის ის, რომ უბრალოდ გააცნობიეროთ, რამდენად დიდი ზეგავლენის მოხდენა შეუძლია ნაწარმოებს თქვენს ცხოვრებაზე, რადგან წიგნების მეშვეობით ჩვენ ვმოგზაურობთ. ეს არის ფაქტობრივად ბილეთი იმ ჯადოსნურ და აქამდე უცნობ სამყაროში, სადაც აქამდე არ ყოფილხართ და აი ახლა ეცნობით იქ რა ხდება, როგორი ადამიანები ცხოვრობენ და ფაქტობრივად მდიდრდებით ცხოვრებისეული გამოცდილებით,
ახალ ულამაზეს ადგილებს ათვარიელებთ, ძალიან ბევრი დაბრკოლების გადალახვა გეწევთ პერსონაჟთან ერთად და თქვენი ცხოვრებაც უფრო საინტერესო ხდება, უამრავ რამეს სწავლობთ და ეს რა თქმა უნდა თქვენ გამდიდრებთ ცხოვრებისეული გამოცდილებით და გეხმარებათ ასევე, რომ ძალიან ბევრი რამ თქვენს რეალურ ცხოვრებაში, რაც პრობლემის სახით გაჩნდება, უფრო სწრაფად მოაგვაროთ. ასე რომ ფიქრობ, მსგავსი დამოკიდებულებაც ასე თუ ისე წაგახალისებთ და სტიმულს მოგცემთ, რომ თვეში ერთი ნაწარმოები მაინც წაიკითხოთ. და ახლა რაც შეეხება ბოლო მეთოდს, თითოეულ ჩვენგანს აქვს საყვარელი საქმიანობა, თავისი ჰობი, რაღაც თავისი სამყარო, სადაც ყველას ნამდვილად არ ჩაახედებს. ასე რომ ეცადეთ არჩიოთ ის წიგნები, რომელიც ზუსტად იმ თემებზეა დაწერილი, რაც თქვენს ცხოვრებასთან ახლო არის, ახლო არის თქვენს მისწრაფებებთან, ოცნებებთან, დამოკიდებულებებთან და აი ასეთი მეთოდით არჩეული წიგნები ბევრად უფრო საინტერესო იქნება თქვენთვის, მათ ბევრად უფრო მარტივად წაიკითხავთ და თითქოს რაღაც ახალსაც შეიმეცნებთ იმ საქმიანობასთან დაკავშირებით, რაც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რაშიც გსურთ, რომ მიაღწიოთ წარმატებას. დღეს არის უამრავ სხვადასხვა თემაზე დაწერილი წიგნი ხელმისაწვდომი, მათ შორის ქართულ ენაზეც, ამიტომ ეს ნამდვილად რაღაც ბარიკადად არ აღიმართება თქვენს წინაშე. ასევე ერთ-ერთი წამახალისებელი რამ, რაც დაგეხმარებათ, რომ უფრო მეტი ინტერესი ქონდეთ წიგნების მიმართ, არის ის, რომ წიგნების მეშვეობით უფრო მეტ სიტყვას სწავლობთ, უფრო მეტი სასაუბრო თემა გაქვთ და რა თქმა უნდა, როდესაც ხალხთან კომუნიკაციაზე მიდგება საქმე, ბევრად უფრო საინტერესო იქნება თქვენთან ურთიერთობა, თქვენთან საუბარი და ბევრ ძალიან კარგ ადამიანს შეგძენთ მხატვრული ლიტერატურა. ასე რომ ვფიქრობ, ესეც საკმაოდ ისეთი სტიმული არის იმისათვის, რომ მხატვრულ ნაწარმოებში მოგზაურობა შეიყვაროთ. არის კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც უკავშირდება აბიტურიენტობის პერიოდს. აბიტურიენტებს ისედაც ღვამასალა აქვთ გასავლელი, ძალიან ბევრი ნაწარმოებია, რაც უნდა წაიკითხონ, საკმაოდ მოკლე დროის განმავლობაში გაანალიზონ, დაწერონ თემები და ფაქტობრივად ყოველ დღე ისედაც წიგნებთან უწევთ შეხება და უკვე როდესაც მხატვრულ ლიტერატურაზე, განსატვირთად წასაკითხ წიგნებზე მიდგება საქმე, წიგნის დანახვის სურვილიც არ აქვთ ხოლმე. თუ თქვენ ცხოვრებაშიც ასეა, საკუთარ თავს ამის გამო ნუ გაუბრაზდებით, ეს არის სავსებით ბუნებრივი, როგორც არ უნდა გიყვარდეს რაღაც კონკრეტული საქმე, თუ კი 24 საათი ამის კეთება გიწევს, ძალიან ბუნებრივია ის, რომ ცოტა ხანი უბრალოდ დაისვენოს, საერთოდ აღარ მოგინდეს ამ რაღაცასთან შეხება და უბრალოდ ჩვენთვის იყო რაღაცა ახალი გააკეთო და განიტვირთო და შემდეგ რა თქმა უნდა ისევ დაგიბრუნდება ეს სურვილი და ისევ დადგება ის დრო, როდესაც ისევ დაუბრუნდები წიგნებს ან რაიმე კონკრეტულ საქმიანობას. ასე რომ თუ კი ახლა თქვენც აბიტურიენტი ხართ, ემზადებით გამოცდებისთვის და ისედაც ყოველ დღე უამრავი სხვადასხვა თემაზე დაწერილი ნაწარმოების წაკითხვა გიწევთ, ამ ატყობთ საკუთარ თავს, რომ ხატრული ლიტერატურის უბრალოდ გაგონებაც არ გინდათ, თავს ძალას ნუ დაატანთ, წიგნი არ არის სასჯელი, წიგნი არ არის განაჩენი, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო და სასარგებლო აქტივობა, რომელმაც უნდა მოგიტანოთ სიხარული და უნდა ქსიამოვნებდეთ ნაწარმოების კითხვა. ასე რომ თავს ძალას ნუ დაატანთ, რადგან პირიქით, აი ესე ძალდატანებით, რომელიმე ნაწარმოების წაკითხვამ შეიძლება საერთოდ შეგაძულოთ წიგნები და ის საქმიანობა, რასაც წიგნის კითხვა ჰქვია. მოკლედ, მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ საინტერესო იყო ეს ვიდეო. თუ ეძებთ ისეთ წიგნებს, რომელიც დაგეხმარებათ, რომ კითხვა შეიყვაროთ, ისეთ წიგნებს, რომელიც ერთი ამოსონ თქვით იკითხება და ძალიან საინტერესოა და ფაქტობრივად პირველივე გვერდიდან გაგიჩნდება სურვილი, რომ მალე წაიკითხო და გაიგო რა ხდება ნაწარმოებში, აუცილებლად დავტოვებ აღწერაში ორი ვიდეოს ლინკს, სადაც ზუსტად ასეთ წიგნებზე საუბრობ, გიყვებით ასევე წიგნების სიუჟეტს ასე თუ ისე და ვფიქრობ, რომ ამ ორი ვიდეოდან შეძლებთ, რომ რომელიმე თქვენთვის საინტერესო ნაწარმოები არჩიოთ. ასე რომ აღწერაში აუცილებლად დავტოვებ ლინკებს. მოკლედ, იმედი მაქვს, რომ საინტერესო იყო ჩვენ დღევანდელი საუბარი და ცოტათი მაინც დაგეხმარებათ, რომ დაუმეგობრდეთ მხატვრულ ლიტერატურას და ამ საქმიანობას სხვანაირად შეხედოთ, სხვა კუთხით დაინახოთ. მიყვარხართ ძალიან და გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.